ეხლა ვიმყოფებით ქეთევან-წამებულზე, 202 უსინათლო სკოლის მიმდებარედ და აქ ზოგადად მუშაობს ხმოვანი შუქნიშნები. რაღაც პერიოდი ცენტრალურ გზაზე ქეთევან-წამებულზე გადასასვლელი შუქნიშანი ან არ მუშაობდა, ან ხმა ქონდა გამორთული, არ ვიცი. და მას შემდეგ რაც დავრეკე, როგორც ჩანს შეაკეთეს, მაგრამ ვაი იმ შეკეთებას, იმიტომ რომ ჯერთი ეხლა ორივე შუქნიშანი მუშაობს ერთ ხმაზე, ანუ ერთი ტიკ-ტიკის ხმა აქვს, ადრე ერთი წრიპინებდა, მეორე წიკწიკებდა. ეხლა ერთნაირი ხმა აქვს, ანუ უსინათლო ვერ გაარჩევს რომელია და მეორე ცენტრალურ გზაზე რომელი შუქნიშანიც არის, აი ეხლა რომელიც ჩემგან რავი სანტიმეტრებში არის, იმდენად ხმადაბლა მუშაობს, რომ აი ყური თუ არ მიადე, ვერ გაიგონებ მუშაობს თუ არა. ეხლა ვიდეოში სავარაუდოდ რაც ისმის, ეს არის ჩემ უკადრო შუქნიშანი, იმის ხმა ისმის, თორემ ჩემ გვერდზე რომელიც არის, იმის საერთოდ არ ისმის. და მივმართავ თბილისის მერიას, რომ მიყვნენ სტანდარტებს და დააყენონ სხვადასხვა ხმები ერთმანეთის გვერდ დამონტაჟებულ შუქნიშნებზე, რომ ერთმანეთისგან გარჩევა იყოს შესაძლებელი. იმიტომ რომ რაღაცას რო აკეთებ, იმას უნდა გქონდეს აზრი, ხო? ანუ იმას აქვს მიზანი, ეს არ არის ჩვენი კაპრიზი. ჩვენ რეალურად ვერ ვიყენებთ აი ამ მდგომარეობაში, როგორც არის ეს შუქნიშანი და ამის გამოსწორება ნამდვილად შეიძლება და ხმის შეცვლა აქვს ამის შესაძლებლობა ამ შუქნიშნებზე შეცვალა.